მოგესალმებით, სავარაუდოდ ვერ მიცნობდით, რადგან დიდი ალბათობით თქვენ მე ასეთი გახსოვართ. ის, რასაც ახლა თქვენ ხედავთ, ეს არის სრული შედეგი და მოგიყვებით თუ რა შეიცვალა ჩემს ცხოვრებაში. არაერთხელ მისაუბრია იმაზე თუ რამდენად მაკომპლექსებდა ის, რომ თმა მცვიოდა და მას შემდეგ რაც მე თმები გადავინერგე, ჩემი ცხოვრება გახდა უფრო თავდაჯერებული, გავხდი უფრო პოზიტიური, მხიარული, უფრო კომუნიკაბელური და ჩემი თავდაჯერებულობა ალბათ ყველაზე მეტად ჩემს ეთერს დაეტყო, იმიტომ რომ თმის გადანერგვამდე ხშირად ვფიქრობდი იმაზე თუ როგორ გამოვიყურებოდი კადრში, როდესაც თმა მაკლდა. ახლა როდესაც ჩემს ეთერს ვუყურებ, ძალიან კმაყოფილი ვარ, მომწონს ჩემი სტილი, რაც დიამედის გუნდის დამსახურებაა. ახლა კი მინდა გითხრათ ერთი სიახლე, რაც უკვე პროფესიას აღარ უკავშირდება. რამდენიმე თვის წინ ჩემი ცხოვრება შეიცვალა იმით, რომ დავოჯახდი, მყავს არაჩვეულებრივი მეუღლე და როდესაც ჩვენ ვიყავით შეყვარებულები, მაშინ ვუამბე იმის შესახებ, რომ თმა გადანერგილი მქონდა დიამედში და როდესაც ჩემს მეუღლეს ვაჩვენე სურათები, ისიც შოკში იყო იმ შედეგით, რომელიც ნახა თუ რა იყო თმის გადანერგვამდე და როგორ გამოვიყურები ახლა. ვფიქრობ, ადამიანს ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებაში კომპლექსების დაძლევა ეხმარება, მე კი ამაში დეა პაპასკირი დამეხმარა, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას ვუხდი.